თქვენს გარდერობში კიდევ გისურვებთ კარგ წითელ კაბას, რადგანაც ეს არის სამოსი, რომელიც ყველა ქალბატონს ამშვენებს, ძალიან ეფექტურია, თვალშისაცემი, მიმზიდველი ხასიათზე მომყვანი, დამაჯერებლობის შემმატი და ასე ხედავ მე ამ სამოსს და საინტერესო როგორ ხედავს დიზაინერი ლაშა ჯოხაძე, რომელიც შემოგვიერთა ნინუსა როსტიაშვილის რუბრიკის ფარგლებში. წითელი კაბა. დილა მშვიდობის. დილა მშვიდობის, მეგობრებო. და ესე იგი, ლაშას და ნიმჩოს გარდა წითელი კაბები გვაქვს სტუდიაში, შეხედეთ. აბა. და მგონი რომ ძალიან გაალამაზა ჩვენი სტუდია. ძალიან. ყველა გარდერობს, ყველა სტუდიას, ყველა ქალს ალამაზებს წითელი კაბები. კი, პირველ რიგში მინდოდა კითხვით, შენთან გადმოვსულიყავი, რამდენად გიყვარს, როდესაც ირგებ წითელ ფერს? წითელი ფერი გინდარგინდა ყვირის, ხო? ძალიან ეფექტურია და როდესაც მინდა ასეთი განაცხადი გავაკეთო, ვირჩევ წითელ კაბას. ან როდესაც მინდა ხასიათზე მოვიდე, მაშინაც ვირჩევ წითელ კაბას. და ჩიკო, შენ რამდენად მოგწონს ქალბატონები, როდესაც ირგებენ წითელ კაბას? ვაფრე. ლეირი. ძალიან მოგწონს ქალბატონზე წითელი კაბა და ხო აი რაღაცნაირ განაცხადივით არის რა და გონია რომ თუ თან მითუმეტეს ისეთი კაბაა და გამოკვეთს მის სილუეტს კიდე უფრო ბევრს ამბობს ასეთი კაბები. დამაჯერებლობას მატებს ფაქტია წითელი. აი სწორედ ახლა ლაშას მინდა პირველი კითხვით ლაშასთან გადავინაცვლო და ვკითხო თუ როგორი არის წითელი ფერის ფსიქოლოგია. მოგესალმებით პირველ რიგში, მიხარია რომ თქვენთან ვარ. ჩვენ ძალიან გვიხარია და ძალიან გვიყვარხარ. მე ძალიან. წითელ ფერს ხო ჩემთვის ძალიან ისეთია, ძალიან აქცენტური არის. ძლიერი ფერია და ძალიან ბევრი დატვირთვა აქვს, ესე რომ ვთქვათ, არის ძალაუფლების. სწორია, ესეთი განაცხადი არის, რომ აი მოვდივარ, მაცვია წითელი, ანუ ხშირად გვხვდება, ანუ ისეთი ძალიან მასშტაბურ ღონისძიებებზე წითელი ხალიჩა და ანუ ძალიან ისეთი დატვირთვა აქვს. აი ხალიჩა რომ შავი იყოს, ხო არავის არ აინტერესებს. წითელი ხალიჩა, რაცა. წითელი ხალიჩა. ამიტომ წითელ ფერს ძალიან ისეთი დატვირთვა აქვს რა, ძალიან აქცენტურია, როგორც დადებითი, ისე უარყოფითი ფსიქოლოგიური დატვირთვა. და შენ შემთხვევაში რამდენად დიდი მოთხოვნა მაპატიენი? წითელ ფერზე საკმაოდ დიდი მოთხოვნა, თუმცა მაინც დამკვეთები წითელს არიდებენ ხოლმე და ბევრი გრადაცია აქვს, ხა წითელსაც ხო არ არის, ხა მარტივი არ არის წითელი, რთული არის, მაგას ვამბობ და ძალიან უნდა, ანუ ძალიან უნდა გიხდებოდეს პლუს, ესე არ არის რა, რომ წითელი უბრალოდ ისე აღიდგა და ჩაო. აი საინტერესო არის, როგორ უნდა მოვირგოთ წითელი კაბა და თუ ამოხსნით ამ საიდუმლოებას, ესე რომ ვთქვათ, მე თქვენთვის და ჩვენი მაყურებლისთვის მოვამზადე შესაბამისი ფოტოები და მინდა რეჟისორს ვთხოვ რომ პირველი კოლაჟით დავიწყოთ, ესე რომ ვთქვათ, და რამდენად კარგი გადაწყვეტილება არის, როდესაც წითელ ფერთან ერთად დეკოლტეს ვირჩევთ კაბასთან მიმართებაში. მე მომწონს ეს გადაწყვეტილება. მე მომწონს. ერთადერთი გეტყვით რა არის, წითელი იმდენად ხო გითხარით, ძალიან აგრესიული ფერიც არის, რომ ინტენსიური ფერია. ინტენსიური, აგრესიული, აი ნების, ძალიან ისეთი სიყვარულის, ცეცხლის ისეთი ფერია, რომ ბულგარულობაში არ უნდა გადავიდეს. ერთადერთი ეგ არის, სადაც ზომიერება არის. ოღონდ ხო დამეთანხმები არიან ადამიანები? თიკამიზისა, უცბად ვინც მახსენდება არის კიდე მანიკა ასათელი, ბოდიში თუ ვინმე ვერ გავიხსენე, ვისაც როგორი დეკოლტეს არ უნაჩოთ, ბულგარულები ვერ ხდებიან. ანუ ან შეიძლება ჩემი სუბიექტური დამოკიდებულება, ანუ საქციელის ვალბას მერე ხასიათზეა და იცი რა არის, ხო, მანდა ზომიერება, იცი, აი შეიძლება მანიკასაც და ბევრსაც ისეთი კაბა გაუკეთო, რომ ანუ არ მოგიწონოს და ეს უკვე ბულგარულობისკენ წავიდეს რა. თვითონაც ძალიან კარგად იციან ზომიერება, სად იმოძრაონ ამ კაბის გარშემო. და რა ხდება მაშინ, როდესაც ჩვენს წითელ კაბას აქვს ესე დიდი შეხსნელი? არაფერი, ძალიან მომწონს მე პირადად შეხსნა, ოღონდ უნდა იყოს ისეთი მაღალი, ისეთი შე. გამოსაჩენია, გამოაჩენია. შეიძლება მე დავამატებ, აი დეკოლტეს და შეხსნაც ერთად. და წითელი პლუს. არგებებება? იცი რა არის, ხო, ნუ დეკოლტესთან ერთად შეიძლება შეხსნა აღარ გავაკეთო ან პირიქით.
შეხსნილი თუ იქნება, არ იყოს დეკოლტე. იმიტომ რომ უკვე ხო გეუბნები ძალიან ისე თამამი ფერია და წინ ხტება ეგრევე წინა პლანზე. ისევ იმიტომ რომ ვულგარულობას გავექცეთ. იცი რა არის ხრასაც უყურებ, ეს წითელი შეხსნილის და ღრმა დეკოლტირებულიც დაბალანსებული არის ვარცხნილობით, აი აქ რასაც უყურებ ამ ხალიჩაზე, სადა არა გამომწევი მე ისა მაკიაჟი და თმა. აი და წითელ კაბასთან მაქვს ეგ დამოკიდებულება, რომ ყოველთვის მე მიყვარს ისადავე. თუნდაც აქსესუარებთან დამოკიდებულებაში, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ზედმეტი იქ უკვე აღარაფერი არ არის საჭირო. ნათალი. ამიტომ ტოვებ ხოლმე ესე სადა წითელ კაბას, როდესაც ვაკეთებ. და ექსტრავაგანტულ სტილზე რა სიტყვი წითელ ფერთან მიმართებაში? აი მან კიდე უფრო მეტად თუ ფორმებს ვაძლევთ, აი როგორც მაგალითად აი ამ კაბაშია მოცემული საკმაოდ დიდი მხრები. აქაც ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად მეტი არანაირი დეტალი არ შევიდეს. და იყოს მხოლოდ სილუეტზე და ქსოვილზე, ნუ რა თქმა უნდა თავისთავად ფერზე აქცენტი. თუმცა ქსოვილიც ისეთია. სახიანი ასე ვთქვათ და ხარის დატვირთული. წითელ კაბაზე რაფერი გასაცმელია, უფრო ეფექტური? წითელ კაბაზე მაქვს მე აი გამორიცხულია ჩემთვის შავი ფეხსაცმელი. არ იცი რა, არ მომწონს. ჩემთვისაც მე. ყოველთვის მომწონს ხორცისფერი, რომელიც ისეთი ნეიტრალურია, ოქროსფერი, ვერცხლისფერი და თვითონ წითელივე. Ну, гаачния фехсацмелсац, როგორი ფორმის არის და დახურული როგორ არის, იმის მიხედვით ვარჩევ ხოლმე ესე წითელს. კიმსაცია შავი რაღაცნაირი. ხო, აბსოლუტურად ვიზიარებ ლაშას დამოკიდებულებას. ხშირად ხვდებით ხოლმე წითელ კაბასთან მიმართებაში, როდესაც განსხვავებული ჭრილები აქვს, გეომეტრიული ფიგურებით ამოჭრილი. აი ამ შემთხვევაში უნდა მივანიჭოთ უპირატესობა ცოტა ეს შეხსნილ ვარიანტებს და სიშიშვლეს. ჭრილები წითელ კაბასთან გამართლებულია, იმიტომ რომ ეს აქცენტირებული წითელი, აი ზუსტად ამ ჭრილებზე კანთან მიმართებაში აკეთებს ძალიან კარგ კონტრასტს და ჩანს ეს ყველაფერი რა. აი ხა ჩვენ რო ავიღოთ სიტყვაზე ხორცისფერი კაბა, ხო, და იგივე ჭრილები გავუკეთოთ, ძალიან კანთან ახლოს იქნება და არ გამოიკვეთება ეს ყველაფერი. ამიტომ წითელთან ეგ მე ვფიქრობ, რომ გამართლებულია. კონტრასტი ამართლებს ესე იგი. აუ, იცი რა მინდა კიდე კითხო, წითელი და გიპიური. წითელი და გიპიური. აი აქ მარდაშიანი დოლჩე სიტი იყო. ძალიან ისეთი დამოკიდებულება მოქვს, ნუ გიპიური უნდა იყოს შესაბამისად ძალიან ძალიან ის რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. ნუ რაღაცა თოჯინა არ გაკეთდება. ყველა შემთხვევაში გიპიურთან ეგ დამოკიდებულება მაქვს, ნებისმიერ ფერთან. ნებისმიერ ფერთან, რომ უნდა იყოს ძალიან ისეთი კარგი გიპიური. და ლაშა, თუ გიყვარს წითელი ფერი, დიდად არ გიყვარს კაბები, მაგრამ არ გვინდა შარვლის ჩაცმა და გამოსასვლელადაც გვინდა რომ გამოვიყურებოდეთ. ამ შემთხვევაში როგორ სტილს მივანიჭოთ უპირატესობა? ესე იგი, არ გვინდა კაბის ჩაცმა, გვიყვარს შარვლები, არ შარვლის ჩაცმა. ხო, შარვლის ჩაცმაც არ გვინდა. არ გვინდა? აი შენს გვერდზე იზულები კაბა უნდა ჩაცმა. შენს გვერდზე როგორი ესე იგი, მუქი გაქვს შექმნილი და ბაჩვენად მაყურებელს. თუმცა ხო, ეს კომბინიზონი ისეთი არის, რაღაც თავისი დეტალებით, რომელიც შორტი ამდიდრებს. კი, კომბინიზონია, მოკლე შორტული კომბინიზონი. და ამ შემთხვევაში აი ეს დეტალი დის აქცენტს გვაძლევს. იცი რა, უფრო სადღესასწაულო ვიზუალს აძლევს, რომ არ იყოს სადა და აი ეს ყოველდღიურობაში რო არ გადავიდეს. მე პირადად ყოველთვის უფრო მეტად კომფორტული ვარ, როცა მსგავსი სტილის შორტი ვარიანტი მაცია. კაბაში მაინც მოკლე კაბა შეიძლება ცოტა უხერხულად იგრძნო თავი. სამაგიეროდ, აი ამ კაბაში როგორც იქცევა ქალი, ძალიან იმძიძველია, იძულებით, რომ უწევს იკეკლუცოს, იმიტომ რომ ესე უნდა დაждდეს. აი შეზღუდვებით მოძრაობაში. ბაშა, ამ კაბაზეც მინდა გკითხო. ხო, ესე საჩებოძლია ამ კაბით წასვლა და სადა ვარიანტზეც გავაკეთოთ აქცენტი. ხო, ამ კაბით, ნუ ისეთ ღონისძიებაზე
Ანუ შავგრემანს უფრო უხდება თუ ქერას წითელი? საინტერესოა. ძალიან ისეთი კითხვა. მოდი მე მაშინ აი ამას დავიღე. აი ხე გააჩნია გააჩნია ქერა, შავგრემანშია ქერა. ქერა, შერონს თონს ისეთი ტემპერამენტი აქვს. არ ჭირდება წითელი კიდე? არა, არ ჭირდება კი არა, უბრალოდ ძალიანაც უხდება რა. წითელი. მანიკას აბა რო, ნუ აბა. ხო, ხალ წითელი უხდება. ძალიან, ძალიან უხდება. ანუ ხასიათზე წავედით ისე. ანუ ისო ხასიათს უნდა მოუხდეს. მაგრამ ხასიათის გამოკეთება წითლით ხო შეიძლება? აი გეუბნები, რომ იცოდეთ. ზოგადად ანუ ხასიათზე აი ყველა აბსოლუტურად აი ჩემი გამოცდილებით მივედი იქამდე, რომ ყველაფერს ჭირდება მორგება. აი თუ არ მოირგე სწორად დასაცმელი, რაც არ უნდა კარგი მონაცემი ქონდეს ხეულებს. რაც არ უნდა კარგი ბრენდი იყოს. Ну აი არ განვიხილავთ ფასებს და ასე შემდეგ და შესრულებას. ანუ ორგანული ვერ გახდება შენი ეს თუ არ მოირგე და შეხვედი აი ამ ყველაფერში და აი ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ლაშა, აუცილებლად მინდა გკითხოს შენ სიახლეებსაც და ჩვენ სტუდიაში ერთ-ერთი ულამაზესი კაბა არის წარმოდგენილი, რომელსაც ჩვენი მაყურებელი ცხედავს. სად მიდის ეს კაბა? ხო, ესე ცოტა ისეთი. და რომელი კოლექციიდან არის? ახალი კოლექციას ვაკეთებ, ცოტა ხანი პაუზა მქონდა რაღაც ერთ-ერთი პროექტის გამო, ეხლა ისევ გავაგრძელე და ერთ-ერთ მოდის კვირეულზე ამერიკაში წარმოგენ ამ კოლექციას და მანამდე ჩვენ ნახე ჩვენ სტუდიაში. რა გამოქმედება მოყვება. თუმცა რომ ვცდილობ, რომ ძალიან ისეთი ძალიან კარგი გზა გექნება. ხედა, ხედა ამას. მიდი ხარ, კარგად მოვბრუნდები. ლაშა, ეს რა ფერია? რა ქვია ამ ფერი? ეს უფრო ეს არ არის წითლის ტონალობა არის, მაგრამ არ არის ძალიან ისეთი წითელი. ღვინის ფერი შეგვიძლია და ბორდოსკენგან, უბრალოდ თვითონ ქსოვილი ტაფტა არის და თავის სხივი აქვს და იცვლის ფერებს. ეს ციპრიალე რო არ ქონდეს ალბათ უფრო მეწამული ბორდო. კი, უფრო ისეთი იქნება, სადა ტონში წავიდა და აი შეიძლება რომ ისეთი ძალიან წითელი არ გიხდებოდეს და უფრო მეტად მოგიხდეს ღვინის ფერი. კი, აი არის ალის ფერი, რომელიც ბევრჯერ უთქვამს და ამკვეთს რომ აი ალის ფერი არ მინდა ეს, აი ძალიან ციცხლის ფერში რო გადადის და ზოგადად მეც არ მიყვანს, არ მიყვარს ძალიან ეგეთი უფრო დამჯდარი წითელი სვა ვანიჭებ ხოლმე უფრო უპირატესობას. საინტერესოა ესეთი ფრაზა ვიტყვამ რომ ყველა ქალს უნდა კონდეს პატარა შავი კაბა. ყველა ხალხს უნდა კონდეს წითელი კაბა? ყველა ხალხს უნდა კონდეს. მე ვფიქრობ რომ არა. არა, ეს ის შემთხვევა არ არის. მე ვფიქრობ რომ ხო, არა, წითელი კაბა ყველას არ უნდა კონდეს. ანუ წითელთან მაქვს ის დამოკიდებულება, რომ ძალიან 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 უნდა გიხდებოდეს. და ვფიქრობ რომ ყველას არ უხდება წითელი. აი რაზე არის დამოკიდებული, ვის უხდება? ანუ კანის ფერზე, სახის მოყვანილობას, ბევრ რაღაცაზე არის დამოკიდებული წითელი ფერის მორგება. აი მოდი უცხოელებს გადავხედოთ. უალტერნატივო ფერი, რომელიც ყველას უნდა კონდეს აუცილებლად ერთი შავი კაბა. და აი უცხოელებს ქართველებზე არ გავაკეთოთ აქცენტი. აი ვის არ ვინ არ უნდა ჩაიცვას წითელი კაბა, რომ ჩვენ მივხვდეთ რა ტიპაჟია საუბარი. აი უცხოური ვარსკვლავებია თუ ვინმე მოგაფიქრდა. წითელი კაბა ვინ არ უნდა ჩაიცვას? ესევე არ მახსენდება ერთ-ერთ. ხო, ესე მაშინ იცი რა მითხარი? წითელთან ერთად. აი ნახე, წითელია, წითელი, თუმცა აქ ხორცისფერი გამოდა. წითელთან ერთად რა ფერები შეიძლება? კომბინაციაში წითელთან რეკომენდაციები რომ მოხდეს? ხო, უხდება ძალიან ხორცისფერი. აი ზოგადად თუ გვინდა წითელი გიპიურის კაბა რო გამოუკვეთოთ და იყოს ან ხორცისფერ სარჩულზე ესე რომ ვთქვათ, ძალიან ლამაზად იკითხება, იმიტომ რომ ცოტა სიშიშვლის ეფექტსაც აძლევს და თვითონ ამ გიპიურის დანიშნულებაც ეხას არის რომ მისი ეს სილამაზე გამოიკვეთოს. ხო, შავთან კომბინაციას დიდად
მე არ ვიწონებ ხოლმე. არ მომწონს, იმიტომ რომ ორივე ისეთი არის. კონტრასტულია და ორივე განაცხადია იდეა. ხო, საწინააღმდეგო ისენი არიან ერთმანეთთან და ამიტომ ხო, ორივე ძალიან აქცენტურია რა, შავიც ძალიან ისეთია, ინტენსიური და წითელი თავისთავად. აი ყავისფერს ხო ლურჯი ფერი ძალიან უხდება და კონტრასტი არის და წითელთან მიმართებაში რა ფერი შეგვიძლია ესე კონტრასტორი. წითელს ძალიან უხდება, რაცა უნდა ძალიან ისეთი იყოს ფიროზისფერი. აჰა. ძალიან უხდება, ანუ აქსესუარში ფიროზისფერი, რომელიც მე პირადად ძალიან მომწონს. და აქსესუარზე მინდა სწორედ ყავისფერსაც უხდება ფიროზისფერი ძალიან. ძალიან. აქსესუართან მიმართებაში უშუალოდ როდესაც კაბას აქვს გაკეთებული აქსესუარები, არ გულისხმობ რომ რაღაც საყურები გიკეთიან, ყელსაბამი გიკეთია. ფიროზზე გავაკეთეთ აქ. ფიროზზე საუბრობდით ჩვენ. ეს ხო ფიროზის კენარი ხო? კი, კი. ცოტა სხვა ტონალობაში. სავარძელს გულისხმობდი. მოდი შენ. არა, დასამობ. აი დეტალებთან და აქსესუარებთან მიმართებაში თვითონ კაბას როგორი სტილი უფრო მეტად ხდება? ან თვითონ აქსესუარით როდესაც არის კაბა გაფორმებული? აი მაგალითად სელენა გომეზის შემთხვევაში. ოი, ეს სელენა გომეზი. Ну, მე ვერ ვიხიბლები დიდად ახლა ამ კაბით. ცოტა ეს მოსასხამი, ცოტა მეტია ჩვენ. თან ასახსარებს, კი, ცოტა. კი, კალორია უფრო მეტად. და ანუ რო არ ყოფილიყო აი ბროშით თუ ამიცი რა დეტალია და აი მოსასმენი ბევრად უფრო ისევე კრიტიკულად რა როგორი გემოვნების მასალები არიან თვითონსადავე ბევრად უხდება წითელ კაბას მე მივდივარ მაინც მაქსისადავე და ატა როცა ხარ დარჩი რა თუმცა აი არის ხოლმე ხშირი შემთხვევა რომ წითელ კაბასთან წითელი ტუჩსაცხი ძალიან მოწონს მეც და აბსოლუტურად კი, ლაშა, წამ მოდი მე მეგობრე რა, აი აღმოჩნდა რომ ზუსტად იმას ფიქრობ მე რასაც და ნუ არ აქცენტირებული უკვე თვალი და ასე შემდეგ. ხო, აი. სადა ვარცხნილო. სადა ვარცხნილობა ყველა. კენდისიც გამოიყურება შესანიშნავად ამ წითელ კაბას. ამოვწურეთ გონი წითელი კაბის ამბები, ხო? რამე ვთქვით? კი, აი თავი შეცდომა რა არის, აი სიგზი არაფერი არ არის ესე, ხო? თუ ძალიან თვალს ზოგადად წითელთან მიმართებაში და საერთოდაც სიგზეებს ა კონკრეტულად ადამიანიდან გამომდინარე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ჩემთვის აი სანტიმეტრსაც კი მნიშვნელობა აქვს რა სიგძეზე მოუჭრი კაბა. ვაშა ძალიან დიდი მადლობა. დიდი კიდე მადლობა ჩვენი სიყვარული პატივისცემა. ჩემგანაც შემომეგობარო წარმატება ყველგან და ყველაფერში და სიახლეებითაც გელოდები ნინუცა არ გამოგვაპარებს ზუსტად. მადლობა ნინუცა ამ თემისთვის ძალიან კარგი იყო ამასე შეხება.